თბილისში პოლიტკოვსკაიას 6 ნომერში რუსულ სკოლაში კარი არავინ გაგვიყო. შაბათკვირას გაკვეთილები არ ტარდება, მაგრამ ინფორმაცია, რომ სკოლა მოქმედია, Facebook გვერდზე აქტიურად იწერება. Социальный ქსელში ვკითხულობთ, რამდენ ბავშვია გათვლილი და როდის დაიწყო ფუნქციონირება. Мегобребо, гуинда могиқвет Тбилисис ахал филиалзе. Ивлисидан бавшобис мигебас да контрактебис гаформебас давицхебт. Ерти твис ғирэбулеба 800 лари. Сапасури итвалисцинебс савлас русул эназе, ромелиц мибмулия Московис школис программас да садилс. Гатрулия пирвелидан меотхе класселебиствис да меэксэдан мерве класис бавшобиствис. Кул клубис официальный Facebook гвердзе мититебул номерзе аравин кпасухобс. Маграм гвердис атолиэрбит иргуава, ром Тбилисис филиаламде мат Батумши ерти школа укве гахснели акут. Тумца ეს არ არის ერთადერთი სასწავლო დაწესებულება, რომელიც საქართველოში რუსების მასობრივად შემოსვლის შემდეგ გაიხსნა. ნინო კვიტაიშვილი გვიყვება, რომ რუსული სკოლებისა და საბავშვო ბაღების რაოდენობა საქართველოში ომის შემდეგ კატასტროფულად გაიზარდა. ძალიან უხერხულია მინიმუმ და სირცხვილი, რომ როდესაც ქართველი პატრიოტები ბუჩაში ბაღსა და სკოლას აშენებენ, ამავე ფონზე სწორედ იმ ჯოჯოხეთის მომწყობთათვის საქართველოს ზრუნავდეს, როგორ შექმნას კომფორტული განმანათლებლო სივრცე. Გაურკვეველი დროით საქართველოში ჩამოსული რუსების უმრავლესობა გრძელვადიანი და კომფორტული ცხოვრებისთვის პირობების შექმნას ცდილობს. ერთმანეთის მიყოლებით რუსული კერძო სკოლები, კაფე, ბარები და ტურისტული სააგენტოები იხსნება. ეს ღამის კლუბიც რუსეთის მოქალაქეებისაა და აქ სტუმრებს ქართულად არავინ ელაპარაკება. მართალია სიტყვით ერთს ამბობენ, საქმით კი მეორეს ამტკიცებენ, მაგრამ წარწერაც მიუთითებს, რომ აქ მოსულებს თავი რუსეთში ჰგონიათ. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში უკრაინის ომის შემდეგ რუსეთის 350,000-ზე მეტი მოქალაქე შემოვიდა. Დიდი ხნის წინ ვაპირებდი საქართველოში ჩამოსვლას, მაგრამ ვერ მოვახერხე ამ დრომდე. შემოდგომამდე ვაპირებ აქ დარჩენას. მოსკოვში IT სპეციალისტად მუშაობდი. საქმიანობას ახლა აქ ვაგრძელებ. გავხსენი ჩემი კომპანია. მესამე დღეა საქართველოში ვარ და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო ქვეყანაა. ბევრი ჩამოდის საქართველოში, რადგან სანქციები უკვე რეალობაზე აისახა. ჩვენი საბანკო ბარათებით საზღვარგარეთ ვერაფერს ვიხდით. გაძვირდა პროდუქტი. ზოგიერთი ბრენდი სრულიად გაქრა დახლიდან. Каких-то продуктов нет. Холдивнищи 80000-ზე მეტმა რუსეთის მოქალაქემ საქართველოს რუსეთის საზღვარი გადმოკვეთა. მაჩვენებელი 38000-ით მეტია წინა თვესთან შედარებით. საქართველოში ჩამოსულ რუსებს კი უხერხულობას უქმნის კითხვები ჩვენი ქვეყნის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთზე და არც იმას აღიარებენ, რომ რუსეთი ოკუპანტია. У вас есть информация? Какую информацию, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია? Давайте я на эти вопросы не буду. Модит ამ შეკითხვაზე არ გიპასუხეთ. Политику сейчас не хочу. Абхазия და სამხრეთ ოსეთი არაა საქართველოს ნაწილი? არ მინდა პოლიტიკურ კითხვებზე გიპასუხოთ, არც უკრაინის და არც საქართველოს და არც აფხაზეთის კონტექსტში. ჩვენ უბრალოდ ტურისტები ვართ. Я не хочу отвечать на ваши вопросы. Арминда ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, რადგან ჩვენ უბრალოდ ტურისტები ვართ და ვთქვებით ამ ქვეყნით. მეც ისევე მინდა მშვიდობა როგორც თქვენ. Мы точно так же хотим мира, как и вы. კი, მაგრამ 1992-ში და 2008-ში ჩვენ შვიდობა არ გქონდა. მაგალითად, მამაჩემი აფხაზეთის ომში იბრძოდა. ამაზე რა სიტყვით? Ну, потому что მართლა არ შემიძლია სამხედრო მოქმედებებზე გესაუბროთ, რომელიც თქვენ ქვეყანაში მიმდინარეობდა. ეს გასაგებია, თulis თუ არა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ჩვენი ტერიტორიებია. Ой, я не буду отвечать. Арменда амазе пасухის გაცემა. Я не могу это назвать оккупацией. Мне არ შემიძლია აფხაზეთზე და სამხრეთ ოსეთზე ვთქვა, რომ ეს ოკუპირებულია. ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. აფხაზეთიდან სტუდენტები ჩამოდიან და მოსკოვში სწავლობენ. მეგობრულად ვცხოვრობთ. ანუ თulit რომ არ არის ოკუპირებული ეს ტერიტორიები? Не думаю. რა თქმა უნდა, არ ვფიქრობ, რომ ოკუპირებულია. ახლა საქართველოს რუსეთის ანექსია ისე ემუქრება, როგორც არასდროს. აცხადებენ ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენლები, ისინი ვინც რუსულ რბილძალას კარგად იცნობენ. იხსენებენ შემთხვევებს, როცა თითქოს და საკუთარი მოქალაქეების დაცვის მიზნით კრემლმა სამხედრო აგრესია არაერთხელ გამოიყენა. არ ხდება რეგულირება ქართულ მოსახლეობასა და ამ რუსულ მოსახლეობას შორის, ბუნებრივია მოხდეს ექსესები და ეს გადაიზარდოს უკვე რაიმე დაძაბულობაში და იმის მაგივრად, რომ სახელმწიფო იყოს თავის სიმაღლეზე, რომ მუშაობდნენ ისინი, ხედავთ პირიქით აქ ხდება წაქეზება მოსახლეობის. ისინი მოქმედებენ იმგვარად, რომ ქართული ჩვენი მოსახლეობა წამოვიდეს გარკვეულ რეაგირებაზე, ეს რეაგირება შესაძლოა გახდეს ძალიან მძიმე.
თვეებია მართველი გუნდის წარმომადგენლები რუსების მასობრივად შემოსვლაში პრობლემას ვერხედავენ. მეტიც, ყველას ქსენოფობად ნათლავენ, ვინც აგრესორი ქვეყნის მოქალაქეების გაურკვეველი მიზეზებით შემოსვლას აპროტესტებენ. მეტიც, იმისათვის, რომ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს დისკომფორტი არ შეექმნათ, საპროტესტო წარწერებსაც კი შლიან და აქრობენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კი ამ დრომდე არაკეთებს განმარტებებს. უქმნის თუ არა საფრთხეს რუსეთის მოქალაქეების მასობრივად შემოსვლა საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას.